გაიმეორე ვინ ადგანა ფეხზე. ხო, რა უნდა? ლილო, კიდე ვინ ადგა? სამხრეთ კორეა, ხო იცი სამხრეთ კორეა? დიახ. კიმ ჩენ ინი. დიახ. აი კიმ ჩენ ინი ჩვენთან არის სტუმრად ჩამოსული სოფელ მარტყოფში. დიახ. მოინახულა ჩვენი ტრადიციები, ჩვენი ადათ-წესები. კი, კი. ეს ყველაფერი და ჩვენ გვერდით არის ეხლა სუფრაზე რა და აი ჩვენ გვერდითაც K-pop-ს საუბრობს რა და აი ეს ყველაფერი რაღაცნაირად აუხსენეთ რა, ჩვენი მეგობრები არიან ეხლა, გარდამალები არიან და ეხლა გასულები არიან რუსეთში რა და აი ამ ყველაფერით არის და უმსაწმენდელი არის რა. გაიხარეთ, გაიხარეთ, ჩვენო მხარდამჭერებო, მთელი საქართველო ფეხზე დამიდგა, მთელი საქართველო. გენაცვალეთ, შემოგევლეთ და ყველა ამ ასლანას ლაპარაკს აგულინგებს. მადლობა, გაიხარეთ და რო არ დაიჯერეთ და მივხვდით, რომ ცილის წამებაა და ცრუ ბრალდებებია. გაიხარეთ, შემოგევლეთ, გაიხარეთ. რა უნდა აი მაინც გაპრაშეს რა უნდა ეს გამაგებინე? არ ვიცი გენაცვალე, არ ვიცი, მე სიკეთით უდგები ადამიანებს, სიყვარულით უდგები ადამიანებს, მაგრამ მეტ-რაღაცაც მითხრეს უჩივლე გაქვს შენ უფლებები, რომ პირადი შენი გასაჯერაობისთვის უჩივლე, მე არავის არ უჩივი ძმაო. მე ჩემ პოზიტივით ვაგრძელებ სიყვარულით და სიკეთით ცხოვრებას, რომ მე მსოფლიო მიდგა გვერდზე. მსოფლიო პარლამენტი, პოლიცია, ყველა ქალაქი, სოფელი დღეს არა ჩერდება ზარები. აი გაგიჟდა ჩემი ქმარი, გაგიჟდა შეკვეთა შეკვეთაზე. გადარეულია საზოგადოება. ქეთი და უჩა, ქეთი და უჩა. არ შეიძლება ქეთი, ეგეთი რაღაცეები არ შეიძლება, ეგეთი რაღაცა ფილმს წამებენ, როგორ შეიძლება მაგის დავაწირება რა? აბა რა უყო? ვიცი რომ აი მაგარი კარგი სულის ადამიანი ხარ და კარგად გაცხოვრე ადამიანი ხარ და რა უნდა რას გეშეხი იქ სოფლის ძაღლები ეგენი? ბავშვი უნდათ რომ წამართვან და სულ აღარა ვნახო და არა მე არაფერს აღარ, ჩემ შვილს ვენდომები, მოვიდეს ძმაო. არ ვენდომები, მე შემეშვნენ, ჩემი სახელის ხსენებას შეეშვნენ. საერთოდ არ არა უშავს, კარგად არის. ჩემი თხოვნა არის, მე ამათ არ ვეხები, ესენი მე ნუ შემეხებიან. მე ვტყუი ვარ? არა, შენ არ ტყუი ხარ, უჩა დამალაპარაკე, უჩას უნდა ეს კუთხე ეს როგორ სიტყვა რა, რომ აი ხალხი დააყენებინო ქეთი რა, ეგ ადგილები რა. ზდაროვა, ზდაროვა. როგორ ხარ, როგორ? გაიგებთ ხალხო, ყველა მიდგა და მხარს მიჭერს მე. არავის არ ასჯერა ასლანა ალადაშვილის სიტყვები, მხოლოდ თავისნაირ ნეგატივ ხალხსო. შენ რატო გიკეთებენ ამასო? ეგ აი მთელი ხალხი ვართ გარეთ გამოსული და წინა საპროტესტო აქციები უნდა გავმართოთო.